ახლა კი ჩვენი ძვირფასიდან წამყვანი უკვე ჩვენთან ერთად არის ისტორიკოს დიმიტრი სილაქაძე, რომელმაც დაგვიანონსა წინა შაბათს ჩვენი ძვირფასი სტუმარი დღევანდელი რუბრიკის და მე ჩვენ პროდიუსერებს თხოვე რომ გამაკავეთ მეთქი თუ რაღაცა, იმიტომ რომ ეს მართლაც საოცარი ქალბატონია, ქალბატონი რომელიც ისე ჩემთვის ისევე როგორც ალბათ ყველა მუსიკის მოყვარული ქართველისთვის ძალიან ძვირფასია. და არ ვიცი, ლოტბარი ქალი დღესაც კი უცნაურად ჟღერს. და ნუ წარმომიდგენია მაშინ ეს რა. ნამდვილად, მოგესალმებით, მართლაც დღეს ძალიან მნიშვნელოვანი გმირი გვყავს, ეს არის მარო თარხნიშვილი, პირველი ქალი ლოტბარი, რომელსაც ჰქონდა ერთის მხრივ ძალიან წარმატებული პროფესიული ცხოვრება, მაგრამ მეორეს მხრივ ძალიან დიდი ტრაგიკული ამბები გადახდა თავს და აი ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ. მარო თარხნიშვილი დაიბადა ესე 1991 წელს, 19 საუკუნის ბოლოს, კასპში, იქაური თავადის ესტატე თარხნიშვილის, იგივე თარხანმოურავის ოჯახში, იყო უმცროსი შვილი თავის ოჯახში და ნუ ძალიან ისე სათუთად და ფერებით ზრდიდნენ, ასე ვთქვათ. და ეს ოჯახი იყო ძალიან ცნობილი ეს ხელოვანთა სიყვარულით და ზოგადად სიმღერის სიყვარულით იყო ცნობილი და ბავშვობიდან მღეროდა და უკვე 13 წლის ასაკში მან სამოყვარულო გუნდის ჩამოაყალიბა. ადრეულ ასაკში გაათხოვა მამამ ესტატემ, 4 კლასი დაამთავრა გორის სასწავლებელში და მეტი არ არის საჭირო 4 და 14 წლის ასაკში გაათხოვა დიმიტრი თარხანმოურავზე, კი ნუ ერთი გვარისანი იყვნენ, მაგრამ ნათესავები არ იყვნენ. და ესე იგი დიმიტრიც ძალიან კარგად მღეროდა და შემდეგ 1910 წელს, როდესაც უკვე პირველი პროფესიული ანსამბლი ჩამოაყალიბა მარომ თავის დასთან ეკატერინეს კატოსთან ერთად, აი დიმიტრიც მათთან ერთად მღეროდა. მას უკვე 1910-იან წლებში უკვე სამი შვილი ყავდა და 1910 წელს მან ჩამოაყალიბა ესე იგი ქართკახური სიმღერების ანსამბლი. თავდაპირველად ისინი ძირითადად მოძრაობდნენ შიდა ქართლში, ან გორში ცხოვრობდნენ და შიდა ქართლის პატარა ქალაქებში დადიოდნენ, უკვე ესე იგი აქედანვე მოიპოვეს მაყურებლის სიყვარული და პატივისცემა, განსაკუთრებული ხმა ჰქონდა კატოს და არა მხოლოდ ხმა, არამედ ორგანიზატორული ნიჭითაც გამორჩეული ადამიანი. პირველი ხმა და მარო იყო მეორე, როგორც იცით. კი და 1917 წელს უკვე ისინი თბილისში გადმოვიდნენ საცხოვრებლად და უკვე თბილისში მისი კარიერა კიდევ უფრო წარმატებული გახდა. თბილისურმა, ასე ვთქვათ, ხელოვანთა წრემ ისინი კარგად მიიღო და ნუ ზაქარია ფალიაშვილი, დიმიტრი არაყიშვილი ეს ჩვენი დიდი კომპოზიტორები გიждდებოდნენ მაროზე და მოკლედ ძალიან საინტერესო, ესე იგი, პროფესიული კარიერა იწყება მის უკვე 1917 წლიდან უკვე ახალი ეტაპი, ასე ვთქვათ, 1910 წლიდან იწყება, მაგრამ 1917 წლიდან უკვე ახალი ეტაპი. საინტერესოა, მარო თარხნიშვილმა დაახლოებით როდესაც 50 წლის იყო, დაიწყო მოგონებების წერა. ეს მოგონებები რამდენიმე წლის წინ გამოსცა ეროვნულმა არქივმა ნინო ბადაშვილის წინასწრებით და იქ არის ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, დეტალები, რასაც მარო იხსენებს თავის ცხოვრებიდან. ყველაფერს ვერ იხსენებს და ზოგ რაღაც ერიდება და ამაზე ვისაუბრებთ კიდევაც, მაგრამ აი მაგალითად ძალიან საინტერესო იხსენებს საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების დღის აღსანიშნავად გამართულ ბანკეტს და ამ ბანკეტზე ეს ბანკეტი დილამდე გაგრძელებულა. ნოე ჟორდანიასმა უთხოვია, რომ მარო და კატო ორივე ქართულ, ასე ვთქვათ, ტრადიციულ სამოსში მოვიდნენო და ეს ბანკეტი გაგრძელებულა დილამდე და ნუ იქ იმღერეს ცხადია და შემდეგ ქაქუცა ჩოლოყაშვილმა გამოიცეკვა მარო და იცეკვეს და ქაქუცა ჩოლოყაშვილის შემდეგ მთავარსარდალმა გამომიწვია, სახელი არ მახსოვს, ნუ კვინიტაძე იყო მთავარსარდალი მაგ დროს და ჩემი ქმარიო დიმიტრიო ესე გაბრაზებული შეჭმხნული სახით იყურებოდა. იეჭვიანაო და ნუ მე დილით ცოტა ისე წავედით სახლშიო რა. იცი, დიმიტრი მომღერლად ეხა გასაგებია ეს ყოველთვის იყო, მაგრამ იმ დროს ქალი ლოტბარი როგორ მიიღო საზოგადოება? ხო, აი ძალიან საინტერესოა. ქალი ლოტბარი მანამდე არ არსებობდა, მაგრამ ეს ზოგადად პერიოდი, როდესაც 1860-იანი წლებიდან ქალთა ემანციპაციის იდეები საქართველოში ძაღწევს და უკვე 1900-იანი, 1910-იანი წლები ეს ის პერიოდი, როდესაც საზოგადოება, ნუ ყოველ შემთხვევაში საზოგადოების ეს კულტურულ პოლიტიკურ ელიტა ამ ყველაფერს პირიქით ძალიან კარგად და დადებითად იღებს. კი იყო, ესე იგი, დაპირისპირება და რაღაც კონკურენცია კაც და ქალ, ნუ მაროსა და სხვა კაც ლოტბარებს შორის და ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ, მაგრამ ეს იყო არა დაუშვათ სქესობრივი ნიშნით განპირობებული, არამედ უბრალოდ ესე იგი ეჭვიანობით და ნუ პროფესიული დაპირისპირება ჰქონდათ ერთმანეთთან. დღემდე არის მისი მაროსეული
მრავალჟამიერი მაროსეული ურმული, ურმული დაიგვიანეს, ხო დაიგვიანეს, დღესაც კაცები მღერიან მის ვერსიებს. ათეულობით და ასეულობით, ესე იგი თავისებური, ასე ვთქვათ, ვერსია, ასე ვთქვათ, შექმნა მან. და შემდეგ უკვე საბჭოთა პერიოდში ფირფიტებზე ჩაიწერეს, უამრავ კონცერტებს ატარებდა, მაგრამ რომანსებსაც მღეროდა. სხვათა შორის ზაქარია ფალიაშვილმა ურჩია მას საოპერო ჟანრში გადანაცვლება 1921 წელს ჩააბარა კიდევაც კონსერვატორიაში, თანამედროვე კონსერვატორიაში ხალხურ სიმღერას ასწავლიდა და თან საოპეროს სწავლობდა. მაგრამ 3 წლის შემდეგ მოუწია დანებები თავის და მოუწია რატო 1924 წელს, ვიცით ეს ჩვენ ცნობილი აჯანყების წელია, მისი ქმარი დიმიტრი თარხან-მოურავი დახვრიტეს. ის იღებდა მონაწილეობას, უბრალოდ თანაგზნობას უწევდა ამ აჯანყებას თუ რა ეს არ ვიცით, მაგრამ ვიცით რომ დახვრიტეს და სხვათა შორის აი ეს ფოტო არის ძალიან ესეთი კარგი ფოტო მარო ახალგაზრდობაში და მისი მეუღლე დიმიტრი. სხვათა შორის დიმიტრისთან ერთად დახვრიტას უპირებდნენ მათ უფროს ვაჟს ივანეს 15 წლის იყო. და არის გადმოცემა რომ უკვე დასახვრეტა და გაყავდათ, როდესაც მარომ მისი შეწყალების დოკუმენტი მიიტანა. და სხვათა შორის ეს დიმიტრი მეუღლე დახვრიტეს კავთისხევში, სოფელს საიდანაც იყო წარმოშობით მარო, სადაც გაიზარდა და სოფელი რომელიც ძალიან უყვარდა, მაგრამ ამის შემდეგ ის აღარ ჩასულა. თუმცა უკვე ბოლო წლებში, როდესაც 70-ს გადაცდა, ნატრობდა კავთისხევის წყალს. და მას ჩამოუტანეს ეს წყალი, მაგრამ თვითონ არ ჩადიოდა და არც ახსენებდა ამ სოფელს, იმხელა ესე იგი დიდი და მძიმე ტრამვა მიიღო და თუმცა შვილი არ შეიძლება არ აღნიშნოთ ფანტასტიკური კომპოზიტორი მარიკო კვალიაშვილი იხსენებს, რომ ჩვენც კი არ უნდოდა რომ წავსულიყავით, ისეთი შიში ქონდა გაგახსენების და არასდროს იხსენებდა თვითონ. ხო, აი ყველა ამბავი, ასე ვთქვათ, ვიღაცა სხვისგან ვიცით, მას arasdros არავის უყვებოდა აი ამ ტრაგედიების შესახებ, arasdros დაწერა ამაზე. აი თუნდაც ხო, მემუარებში უბრალოდ უწერია, გარდაიცვალა ჩემი მეუღლე 1924 წელს. რატო? რა მიზეზით? როგორ? დეტალებზე არ საუბრობდა. arasdros მას შემდეგ მთელი ცხოვრება ეშინო და აი მისი შვილებიც ნუ არ ასე ვთქვათ ერთხელ გადაარჩინა შვილი და ფიქრობდა ალბათ რომ შესაძლოა რაღაც მოყოლოდა ამას მოგვიანებით. და 1924 წელს მან დაანება ასე ვთქვათ ამ საოპერო მიმართულებით განვითარებას თავი და გადაერთო მთლიანად ხალხურ სიმღერაში და მისი კარიერა გამოდგა წარმატებული. უამრავ კონცერტებს ატარებდნენ საქართველოს ყველა ქალაქში, საბჭოთა კავშირის ქალაქებში და აი მაგალითად ერთი შემთხვევა იყო 1935 წელს ერთ დღეს 12 კონცერტი ჩაატარეს. და ხმა დაკარგა. ერთ დღეში იმღერეს 12. ხმა დაკარგა და ნუ მაშინ ფილიპე მახარაძე, ნუ ეს საბჭოთა საქართველოს გრანდი, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი უარყოფითი როლის შემსრულებელი ჩვენ ისტორიაში, ფილიპე მახარაძემ უთხრა, რომ აი შენო ჩვენი ვარსკვლავი ხარ და უნდა მოგარჩინოთო. თვენახევარი გაუშვეს შავი ზღვის პირეთის ერთ-ერთ კურორტზე დაასვენებლად, შემდეგ მანგლისში თვენახევრით, ეგ იმას უთხრა, რომ სამი თვე გაჩუმდიო, საერთოდ არ ილაპარაკობდა. სამი თვე არ ლაპარაკობდა, რაც ჭირდებოდა წერდა ფურცელზე. და თვითონ იხსენებს ამ მოგონებებში, რომ ერთ დღესაც მანგლისში აივანზევს ხედავთ, მე ჩემი მეორე მეუღლე იყო სერგო ნადარეიშვილი, ძალიან კარგი პიროვნება და ძალიან დადებითად იხსენიებს მარომას თავის მემუარებში და ისიც მოულოდნელად ერთ დღეს ჯანმრთელი კაცი ერთ დღეს გულით გარდაიცვალა და ეს მეორე დიდი ტრაგედია იყო მაროსთვის და ხედავთო და კიდენ ერთ-ერთი ვიღაც ადგილობრივი სიმღერა შემომესმაო და ცრემლები წამომივიდაო და მითხრესო შენო არ დაილაპარაკო ეხლა წნარადირავი დამშვიდიო ამღერდები და როგორც კი სამი თვე გავიდაო ჩემო და მითხრა აბა დაილაპარაკეო და ჩვეულებრივად დავილაპარაკეო და უცებ სიმღერად შემოვძახეო და ნუ თავიდან გავცოცხლდიო ასე ვთქვათ. აი ესე იგი საუბრის დასაწყისში ვახსენე ესე იგი გარკვეული კონკურენცია და დაპირისპირება. და როგორც ჩანს, ესე იგი მას დაპირისპირება და კონკურენცია ჰქონდა კირილე პაჭკორიასთან, რომელიც იყო დასავლეთ საქართველოს ესე იგი ანსამბლის ლოტბარი და როგორც მაროს მოგონებებში ჩანს, კირილე ხშირად მას გზას უღობავდა ხოლმე და ცდილობდა რომ ჩამოეშორებინა. იხსენებს ზოგიერთ ფესტივალს, სადაც კირილე წავიდა თავისი ანსამბლით და კირილემ ასე ვთქვათ ისე მოაწყო საქმე. უზრუნველყო ის რომ მარო არ ყოფილიყო. მარო არ ყოფილიყო.
და სხვათა შორის მარო იხსენებს კიდე ერთ ამბავს. 1917 წელს მოსკოვში გაიმართა ქართული კულტურის დეკადა, სტალინის ინიციატივით, რომ ასე ჩვენებინა, რომ ის ველური ერის შვილი არ იყო. ეს იყო მისი მიზანი, ასე ვთქვათ. და ამ დეკადას მარო არ წაიყვანეს. და მარო იხსენებს ასეთ ამბავს, რომ მე რადიოში უსმენდი, როგორ მღეროდნენ და ჩემს მეუღლეს დაუკავშირდიო სერგოს და უთხარი, რომ აი მოისმინეო, ჩვენები მღერიანო და ხო, კარგი მოვისმენო, რაღაც ისე მითხრაო სხვათა შორის. და საღამოს, როდესაც მოვიდაო სახლში, მითხრაო, რომ არ ვიცი, მე ძალიან გამიკვირდაო, ძალიან კეთილი გული ქონიაო, ეხლა შენ არ წაგიყვანეს იქო და სხვები წაიყვანესო და შენ ასეთი აღფრთოვანებული ხარო და მაინც გიხარიაო. ხო და როგორც ჩანს, მის არწაყვანაში ბერია მითამაშა დიდი როლი, ყოველ შემთხვევაში თვითონ ასე სწორედ ეს მინდოდა მეკითხა დიმიტრი, რომ საბჭოთა ხელისუფლება მას აფასებდა და პატივს სცემდა და ბერია, ესე რომ ვთქვათ, სუდი თვალით უყო, კარგი თვალით არ უყურებდა. ბერია შეიძლება გამოიხატებოდა ეს. აი ზუსტად ამაში გამოიხატა მაგალითად, რომ ეს არ წაიყვანა აი ამ კულტურის დეკადაზე და რატო ამას შეიძლება მაინც ისეთი სუდი თვალითაც არ უყურებდა ეთყობა, იმიტომ რომ ბერია თუ სუდად იყურებდა, მხოლოდ არწაყვანით ძალიან საფრთხო იყო, მაგრამ აქ ცოტა სხვა ამბავი მოხდა. მოკლედ, შეგვიძლია ორი რამ ვივარაუდოთ, ხო? ერთი, ბერია არ ივიწყებდა, ვისი ქმარი ყავდა დახვრეტილი და მეორე არის ვერსია, რომ ბერია კირილე პაჭკორიას უწყობდა ხელს, ასე ვთქვათ, და კონკურენტი იყო მარო მისი და სხვათა შორის, ესე იგი, სტალინს, როგორც მარო იხსენებს და ბევრმა დამისდასტურაო, სტალინმა ეკითხა, რომ მარო სად არისო, ეგ არისო ნამდვილი მომღერალი, ეგ არის ნამდვილი მომღერლების გუნდიო და მოგვასმენიაო, ფირფიტა გამოიტანაო და ჩართო და მოგვასმენიაო, გაფრინდი შავამერცხალო და კიდე რამდენიმე. ხო და ბერიას უსაყვედურაო და როგორც ჩანს ამან გადაარჩინა და ბერია როდესაც ჩამოვიდა საქართველოში, მარო დაიბარა თავისთან და ბერიამ მოსკოვში თქვა, რომ აი მარო ავად იყო. სინამდვილეში მარო ავად არ ყოფილა და რომ ჩამოვიდა, როგორც ჩანს ხა ბერიას შეეშინდა, რომ თვითონ არ გახოვულიყო შარში და დაიბარა და უთხრა, რომ რაღაც გაუგებრობა იყო და ამიტომ ხა ოპერაში დიდი უბილეს გადაგიხდითო, ორივე დებსო და გადაუხადეს კიდევაც და ასე დაინტერესდაო ჩემი საცხოვრებელი პირობებითო და უთხრა, რომ ოთახიან ბინაში ვცხოვრობო და ესო ცუდი ამბავი შეკუთხვევიაო და გადაიყვანეს მაშინ ყველაზე პრესტიჟულად ითვლებოდა აი დღევანდელ ღმერთთან მოვიდანს 11 სართულიანი ეს ნაგებობა რაც არის, ეს იყო ყველაზე პრესტიჟული სახლი იმ დროის თბილისში და იქ გამოგვიყვეს ბინაო და თუმცა სოლოლაკში დღემდე არის ბინა, სადაც მარო ცხოვრობდა, ქაბატონი მარიკო დღესაც იქ ცხოვრობს. და ოღონდ ბოლოს მაინც დააყოლაო, რომ სტალინმა ითხოვა ეს რომ მაინც როგორც ჩანს ჩემინება არ ყოფილაო რა ეს აჩვენა, ხო. შემდეგ მეორე მსოფლიო ომი იყო ძალიან ისეთი მძიმე და სანერვიულო მაროსის, იმიტომ რომ ივანე ვანო მისი ვაჟი ომში იყო წასული, ვანო მთელი საქართველოს მასშტაბით, არ მხოლოდ საქართველოს მასშტაბით დაჭრილ ჯარისკაცებისადმი კონცერტებს მართავდა, ფრონტზე გასაგზავნ ჯარისკაცებთან კონცერტებს მართავდა, თან ძალიან მძიმე პირობებში, მაგრამ ამას ვინ შეუდაო, გამოდიოდი, მღეროდიო, თან თვალებით, ცრემლებით მევსებოდაო. მე ამ დაჭრილებს რო ხედავ და უხელებო ადამიანებს ფიქრობ, რომ თავი შვილი წარმოედგინა სულ და მათ და ისეთი დამოკიდებულება ქონდა და ისინი გრძნობდნენ ამ დამოკიდებულებას. ჯერ როგორც მომღერალი ისე უყვარდათ და მისი ხმა ისე ედებოდა მათ სულ მალამოთ, მაგრამ მეორეს მხრივ კიდე როდესაც რაღაც დედობრივ ზრუნვას იჩენდა მათდამი, ესენი სულ წერილებს წერდნენ და ჩამოვიდა შემდეგ ვანო მშვიდობით, თუმცა ფიზიკურად დაზიანებული იყო, მაგრამ ამას ვინ შეეოდა, ხო, გადარჩა და ცოცხალი იყო და ხელის და ხელებიც ჰქონდა და ფეხებიც, ცოტა ფიზიკურად დაზიანებული იყო, მაგრამ თავარია გადარჩა და მაგრამ შემდეგი მძიმე ტრაგედია ის იყო 1959 წელს მეორე მეუღლის სერგო ნადარიშვილის უცაბედი დაღუპვა. აი, ჯანმრთელი კაცი იყო და უცებ სამსახურში წავიდა და გულით დაიღუპა. და ამას მოყვა ამ დაღუპვას მოყვა ინტრიგები მაროს წინააღმდეგ. მეუღლის დაკრძალვიდან რამდენიმე დღის შემდეგ დაუნიშნეს გამოსცა მის ანსამბლს, რომელიც რამდენიმე ათეული წელი საქართველოს სიამაყე იყო. დაუნიშნეს გამოსცა, წარმოგიდგენთ, მგლოვიარე ადამიანი აი ამ გამოსცაზე, თუმცა მისი შვილი თამარი გაუშვა ლოტბარად და ეს გამოცდები ყველაფერი კარგად დასრულდა, მაგრამ ესეც არ იკმარეს, ეს მგლოვიარი ხალი დაახლოებით 2 თუ 3 თვიან გასტროლებში გაუშვეს დასავლეთ საქართველოში, თან მღეროდა, მერე მთელი ღამე ტიროდა და ბოლოს ისე მოაწყვეს და თვითონ ამბობს, რომ ესო კირილე პაჭკორიას და ცნობილი კომპოზიტორი შალვა მშველიძის ოინები იყო
ну თვითონ ასე ამბობს ყოველ შემთხვევაში და წლის ბოლოს დაუშალეს კიდეც ანსამბლი. ну შემდეგ ესე იგი დარჩენილი დროის განმავლობაში ის ну პატივცემული ადამიანი იყო, კიდე სხვა მცირე ზომის ანსამბლებიც შექმნა მან, უფრთხილდებოდნენ, დაყავდათ სხვადასხვა კურორტებზე და ასე შემდეგ, მაგრამ შეიძლება ვთქვათ, რომ გარდა აი ამ პირადი მძიმე ტრაგედიისა, ის ცხოვრების, აი პროფესიული ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე, ასე ვთქვათ, გრძნობდა ხოლმე აი არაკეთილგანწყობილ ადამიანთა სუნთქვას და აი ბოლო შემთხვევაში მისი ანსამბლიც დაშალეს კიდევაც. მაგრამ მთლიანობაში მაინც შემდეგ დაფასდა ისევ. მისი 65 წლის იუბილე გადაიხადეს, კიდევ წერდნენ ასე ვთქვათ მის ნამღერს ფირფიტებზე, დოკუმენტური ფილმი გადაიღეს მის შესახებ და ნუ აი ესეთი იყო მისი ცხოვრება. ძალიან საინტერესო, ძალიან წარმატებული და ამავდროულად მძიმე. და ერთი კიდევ ასე ვთქვათ კარგი ის იყო მის ცხოვრებაში, რომ მისი შვილები წარმატებულები იყვნენ, შვილიშვილები ყავდა, ახსენეთ ესე იგი ქალბატონი მარიკო კვალიაშვილი, ეკა კვალიაშვილი, ცნობილი მომღერალიც მისი შვილიშვილია, შვილთაშვილია და მოკლედ შვილებით და შვილიშვილებით და შვილთაშვილებით გაიხარა. და მთავარი კარგი ის არის, რომ მან წარუშლელის კვალი დატოვა ქართულ კულტურაზე, ის რაც მან შექმნა თავისი ვერსიები, თავისი სიმღერის მანერა, რა თქმა უნდა ვერსიები ისევ ძალიან ბევრი მღერის, მაგრამ ის ვოკალური მონაცემი, ის ქარაგმა, ის მაქმანი, რომელიც მას ხმაში მოსდევდა და ის ტექნიკა, რომლითაც ის მღეროდა, მე მგონი მას მერე მაინც ვერავინ შეძლო და გაიმეორა. ეს გამეორება ყველა ძალიან ცუდად ჟღერს და ის დარჩა ერთად-ერთად და ძალიან დიდი მადლობა, რომ ეს ქალბატონი დღეს კიდევ ერთხელ გაგვაახსენე, ახალგაზრდებს გააცანი შეიძლება, უღრმესი მადლობა. შემდეგ შაბათს შევხვდებით, ახლა კი ჩვენ გავალთ რეკლამაზე და ძალიან მალე დაგიბრუნდებით. არ წახვიდეთ, ჩვენ ძალიან საინტერესო თემებით და სტუმრებით დაგიბრუნდებით.